მოგესალმობით, ეს გადაცემა შეუზღუდა ვისივრცეა. მე კი ანა პერტაია ვარ, ბათუმის პირველი საჯარო სკოლის მოსწავლე. გადაცემის თემა კი ახალგაზრდობის სამოქალაქო პასუხისმგებლობის როლია. ჩვენი სტუმრები გახლავთ სულხან დუმბაძე, აჭარის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის ახალგაზრდობის საქმეთა განყოფილების უფროსი და მერინა მგალაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდობის საზოგადოებრივი ინტერესებისთვის თავმჯდომარე. დღეს 12 აგვისტოა, ახალგაზრდობის საერთაშორისო დღე, რომელსაც საფუძველი 1999 წლის 17 დეკემბრის რეზოლუციით ჩაეყარა და 2000 წლის 12 აგვისტოს ცივილიზებულმა სამყარომ პირველად აღნიშნა ეს დღე. ამ დღის მიზანი კი გახლავთ ახალისოს ახალგაზრდები მთელი მსოფლიოს მასშტაბით, რათა დაგეგმონ და შემდგომში რასაკურველია განახორციელონ სხვადასხვა აქტივობა, რათა საზოგადოებას ცნობიერება აუმოღლონ ახალგაზრდების მდგომარეობასთან დაკავშირებით. მინდა გადაცემის პირველი კითხვა ორივე სტუმარს დავუსვა, რადგან მაინტერესებს, როგორ გესმით სამოქალაქო პასუხისმგებლობის როლი. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა გიხდით მოწვევისათვის და მინდა მივლოცო ყველა ახალგაზრდას დღევანდელი დღე, რადგან ვთვლი, რომ ეს დღე არის ერთ-ერთი განსაკუთრებული, რომელსაც ყველა ახალგაზრდა პასუხისმგებლობით უნდა მოეკიდოს, რადგან ჩვენს ქალაქს, ქვეყანას და საზოგადოებას ზოგადად ჭირდება ახალგაზრდების გააქტიურება და ვუსურებ, რომ ამ ახალგაზრდული სული და შემართებით წარუდგნენ თავიანთ სამომავლო ცხოვრებას და ცხოვრების გზას. რაც შეეხება სამოქალაქო პასუხისმგებლობას, ვთვლი, რომ ჩვენს ქალაქს ნამდვილად აკლია ახალგაზრდების სულისკვეთება და ვთვლი, რომ აუცილებელია განხეზდეს ეს თაობა, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ წარმოადგენთ ახალ ძალას, მამოძრავებელს, რომელიც ქმნის ჯანსაღ საზოგადოებას და საზოგადოებას ქმნის ინდივიდი, შესაბამისად ინდივიდების პასუხისმგებლობა უნდა ამაღლდეს. რადიკალურ შედეგებამდე შეიძლება მიგვიყვანოს ახალგაზრდების პასიურობამ და ვთვლი, რომ ახალგაზრდებში პირველ რიგში უნდა გაიღვიძოს პროტესტის გრძნობა იმისა, რომ შეცვალონ რაც არ მოწონთ და მართ ირგვლივ მდგომარე გარემო. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ორგანიზაციის მოწვევისთვის. დღეს 12 აგვისტოა, ახალგაზრდების საერთაშორისო დღე. როგორც თქვენ ახსენეთ, ახალგაზრდების დასაწყისში, უკვე 2000 წლიდან დაუწყეთ ახალგაზრდების საერთაშორისო დღეს აღნიშნა, მეტეხუმბე ჯერ აღნიშნა 2005 წელს ახალგაზრდების საერთაშორისო დღე, რომ სხვადასხვა ქვეყანა განსხვავებულად აღნიშნავს და მათ შორის არის გამოთვლილი საქართველოს დემოკრატიულობა, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა. როგორც ვიცით, ახალგაზრდების საერთაშორისო დღეს რაღაც სხვა საერთაშორისო თუ თქვათ ეროვნულ დღესასწაულებთან იმით განსხვავდება, რომ არის საოდებლო ამღლის მომენტ რაღაც კონკრეტული ხომი ძიება, იმიტომ რომ ახალგაზრდობის საერთაშორისო დღე დაგეგმო მთელი აგვისტოს განმავლობაში შეიძლება ნებისმიერი სახის პროექტი, რაც ზოგადად ახალგაზრდულ პროექტად შეიძლება რომ განახორციელო, შეიძლება რომ განახორციელო, იმიტომ რომ ზოგადად ახალგაზრდობის საერთაშორისო დღის აღნიშვნის ინიციატივაში სწორედ ეს მიზანია ჩადებული, რომ წაახალისო ახალგაზრდები არამარტო მის 12 აგვისტოს, არამედ თქვათ 12 აგვისტომდე და აგვისტოს შემდგომაც. თუმცა ეს არის სიმბოლური დღე, რომ თქვათ 16 ოქტომბერს აღნიშნავს საერთაშორისო ახალგაზრდობის დღეს. ну вообще хотя бы зогат ახალგაზრდების სამოქალაქო პასუხისმგებლობას და მათ ჩართულობას იმ აქტივობებში და ზოგადად სამოქალაქო ცხოვრებაში ხორციელდება. აჭარის რეგიონში მეტნაკლებად ავტონომიურ რესპუბლიკაში მეტნაკლებად ახალგაზრდები სამოქალაქო აქტიური ასე ვთქვათ პერსონები არიან, თუმცა მეც დავით ახმები იმაში, რომ მოსაჭირო ფორმატი გამოთხესდება და უფრო მეტი აქტიურობა და რა ვთქვათ პასუხისმგებლო მდგომარეობაში ყოფნა გარდა ქალაქისა, ასევე მუნიციპალიტეტებშიც ახალგაზრდებს მოეთხოვებათ კარდიაგებით მოეთხოვებათ, რომ იყვნენ აქტიურები და სამოქალაქო ცხოვრებაში ჩართულები. რაც იმას ნიშნავს, რომ თქვათ ისინი მათი აქტიურობა უნდა გამოიხატოს იმაში, რომ ის ღონისძიებების პროექტი და პროგრამები, რომელიც რესპუბლიკაში აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში ხორციელდება, როგორც სამთავრობო ისე არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ, მასში ჩართულობით ფაქტიურად მათი სამოქალაქო პასუხისმგებლობაც გამოიკვეთება და არ არის სავალდებულო მხოლოდ და მხოლოდ ახალგაზრდულ პროექტებში ჩართვა. ჩვენ საზოგადოებრივ ცხოვრებაში შეიძლება თავიანთი ფიქრი შეიტანო, იმიტომ რომ თქვათ ახალგაზრდები ქვეყნის მომავალი და შესაბამისად ახალგაზრდობიდან უნდა გქონდეს სამოქალაქო პასუხისმგებლობა მას გათავისებული, ხო? ყოველთვის ყველა საუბრობს, რომ თქვათ პირველ რიგში სამოქალაქო პასუხისმგებლობის ნობა, რომელიც ახალგაზრდა უნდა გამოხატოს, არის საჭირო ზემოს გასაგებია, თუმცა მაგას გარდა არის ძალიან პირველი დიდი საკითხები, სადაც შეიძლება ახალგაზრდა იქნას თქვათ ჩართული სხვადასხვა აქტივობებში. ამისთვის ძალიან ბევრი პროექტები გეგმება ქალაქში და მათ შორის მუნიციპალიტეტებში, სამთავრობო თუ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ. ამიტომ ახალგაზრდებს მეტნაკლებად ეძლევათ იმის საშუალება, რომ იყვნენ
სამყარო ცხოვრებაში აქტიური მოქალაქეები შეიძლება რომ თავიანთი წვლილი. მათ შორის ერთი მინდა აღნიშნო, რომ დამთანხმდა მე ალბათ სამაში, რომ თქვა თავის დროს რაღაც პროექტს განხორციელება უვიდო და გაეწყვიტეს ახალგაზრდებმა, რომ ჩამოეყალიბებინათ არასამთავრობო ორგანიზაცია, სხვათა შორის ერთად რაღაცა ჩემი წვლილი დიდი ამოცხებები ვიყვი, თუმცა რაღაც ჰქონდა თემასთან შეხება და ჩამოაყალიბეს არასამთავრობო ორგანიზაცია, უკვე ფეხს იკეტებენ, ასე ვთქვათ, პირველ ნაბიჯებს თქვენ და ამდენმე პროექტის განახორციელეს, მომავალში უფრო გაიზრდებიან და მე პროექტებს განახორციელებენ. და სწორედ მათი სამოქალაქო პასუხისმგებლობა რომ აღიყო, რაღაც ფორმა მიცეს იმის გამო, რომ თქვათ, თვითონ განახორციელონ პროექტები და ჩაერთოთ ახალგაზრდები ამ პროექტებში. ძალიან კარგია და მისაბაძები არიან, რომ თქვათ, არც სავალდებულო მომენტებად რაღაც ორგანიზაციის ჩამოყალიბება, სანამ ცერტო ჯგუფის კითხვაა, მისაც რაღაც კონკრეტული რაღაც ერთი პატარა პროექტი გააკეთოთ, რომელშიც ახალგაზრდები იქნებიან ჩართული, რა თქმა უნდა, გულისხმობს სკოლის მოსწავლეებს, სტუდენტებს, ან იმ ახალგაზრდებს, რომლებიც არცეც არ გამოთქვა დაწესებულებებში ასწავლობენ. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ვიცით რომ ძალიან აქტიური ახალგაზრდებია ჩვენს ქალაქში. და მაინტერესებს, რა არის ამის მიზეზი და თან რა მექანიზმებია საჭირო, რომ იგრძნოთ თითოეული ჩვენგანმა ეს ვალდებულება. ხო, ის რომ ახალგაზრდა ზოგადად ჩვენს ქალაქში ახალგაზრდებს ძალიან აქტიურები არიან, გამოიხატება იმაში, რომ ძალიან ბევრი პროექტი, რომელიც ხორციელდება, ანუ დიდი რაოდენობის პროექტებს თავაზობს, ასე ვთქვათ, ჩვენ მაგალითად სპორტსა ახალგაზრდული საქმეთა დეპარტამენტი, იგივე არასამთავრობო ორგანიზაციები და ზოგადად ახალგაზრდული მიმართულები ძალიან ბევრი პროექტი ხორციელდება აჭარაში. და საკმაოდ აქტიური ახალგაზრდები არიან, მინდა გითხრათ იმ ფონზე, ვთქვათ, რომ ყავს უფრო მეტწილად მაინც პასიური ახალგაზრდები მეტი. თუმცა ისინი გარკვეულწილად სხვადასხვა ეტაპზე, სხვადასხვა დროს ცდილობენ რაღაც გარკვეული ტიპის პროექტებში მაინც ჩაერთონ. თუმცა ეს არის რაღაც სეგმენტალ რაღაც ინტერვალით, თქვა რაღაც გაახსენდა ჩაერთონ პროექტებში. არის უკვე ასე ვთქვათ მასა ახალგაზრდებისა, რომლებიც მაქსიმალურად ცდილობენ რომ ყველა აქტივობა შეიძლება ჩართული გარდა ვთქვათ მაგალითად ის საშუალო განათლების მიღებისა და გარკვეულები არიან ანაფორმალური განათლების ასე ვთქვათ მიღებით, რაც ერთ ის ხური მნიშვნელოვანია და სხვათა შორის ახალგაზრდობის პოლიტიკის დოკუმენტი არსებობს, სადაც მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ანაფორმალური განათლების ხელშეწყობას და ზოგადად ანაფორმალური განათლების მნიშვნელობას. ეს არის ტრენინგები, სემინარები, პროექტები, რომელიც რეგიონში ხორციელდება. სწორედ მიმართული არის ეს, რომ ხელი შეუწყოთ ანაფორმალური განათლების მიღებას. ის განათლება, რომელსაც უმაღლეს დაწესებულებაში, სასწავლებელში, უმაღლეს უნივერსიტეტში და სხვა სკოლაში ვერ მიიღებ, ხო? სწორედ ამ გამომდინარე აქედან მე ვფიქრობ, კიდე გარდა ამისა, სწორედ აი უბრუნდებით თქვენს პირველ შეკითხვას, რომ სამოქალაქო პასუხისმგებლობა, ეს სამოქალაქო პასუხისმგებლობა აქ ამხათაობას გარკვეულ ნაწილს, მე ესე ვიტყვი, რაღაც გარკვეულ პროცენტულობას არ დავასახელებ, ამდენ პროცენტს თუ ამდენ ახალგაზრდას აქვს და სწორედ გამომდინარე იქიდან, ეს არის მთავარი მიზეზი და მომძრავებელი ძალები იმისა, რომ თქვათ, ახალგაზრდები არიან აქტიურები, რაღაც ამ ბოლოს წარმოუდგენს სკოლის მოსწავლეებს ხვიდან უფრო მეტი აქტიურობა და მეტად უფრო პროექტებში ჩართულობა. ეს სამოქალაქო განათლება ძალიან გვეხმარება. კი, სამოქალაქო განათლება, კურსები, ასე ვთქვათ, სასწავლო პროცესში. კი, სკოლაში წავალთ. კი, არის და ძალიან კარგია, რომ თქვათ სამხრეთ კანტონის სკოლაშიც საგამოცდო დაწესებულებაში ისწავლება და გარდა ამისა დამატებით კიდე პროექტებში, რომელიც სამხრეთ კანტონის ზოგადად სამხრეთ პასუხისმგებლობაზე კეთდება, ამაში ჩართულები ხო დამატებით ინფორმაციას ღებულობენ ახალგაზრდები. ეხლა რა შეიძლება კიდე თავი მომძრავებელ ძალას, რომელიც ასე ვთქვათ ახალგაზრდის სამხრეთ პასუხისმგებლობას დის, ეს არის იმ პროექტების, ისეთი პროექტების, ისეთი ტიპის პროექტების შეთავაზება, რომელიც მას ხელ მინდა თქვა, რომ კარგი აგებით აიძულებ ჩაერთოს ამ კონკრეტულ პროექტში, ხო? თუმცა უნდა შესთავაზო ახალგაზრდებს, ახალგაზრდას თუნდაც ინდივიდუალურად ისეთი პროექტი, რომელიც იქნება მათთვის მისაღები. ხალი ამისთვის რაღაც კურსები არის საჭირო, თქვა რა საჭიროებები არსებობს, თუმცა მეტნაკლებად მაინც თქვა ჩემ შემთხვევაში მაგალითად მე ესეთ მეთოდს ვიღენებ ჩემს სამსახურზე, ზოგადად ახალგაზრდულ მიმართულებ, თორსა ახალ პროგრამებზე ვმუშაობს, მუშაობთ მომავალი წლის თქვა შეხვედრები, აქტიური შეხვედრები, როგორც ქალაქში, ასევე მუნიციპალიტეტებში, თქვა მუნიციპალიტეტში, რომელშიც ჩვენ პროექტებს ახორციელებთ, შეხვედრებიდანაც გეგმოთ იმ ძირითად მიმართულებს და ძირსაჭირო პროექტებს, რომელიც მოჩინდება ზოგადად ახალგაზრდებს. და კიდე მთავარი მომძრავებელი ძალა იმისა, რომ ახალგაზრდები აქტიურები არიან, ითავისებენ რა იმას, რომ თქვა მომავალში თვითონ მოუწევთ იმ საქმის კეთება, რასაც დღეს უფროსთაობა აკეთებს, ხო? იმიტომ რომ იწყება სამოქალაქო პასუხისმგებლობის მაღალი დონე და სამოქალაქო პასუხისმგებლობის ყოველდღიურ რეჟიმში გაძლიერება ნიშნავს იმას, რომ მომავალში თქვა ის ახალგაზრდები, რომლებიც საზოგადოებრივი საქმიანობით იყვნენ დაკავებული, მომავალში იქნებიან თქვა რეგიონის მართვით დაკავებული, მთავრობაში იქნება, ან სამთავრობო ორგანიზაციაში იქნება და ეს გზა უნდა გამო
ეს არის სამკალო პასუხისგებლობა, რომ ყველა ინტერესი რაღაც უნდა ისწავლო. იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში გარკვეულ ნაწილს ახალგაზრდებისას მოუწევს სადაცკოდ მარტო გოლში მოუწდა და გარკვეული განაცხადებების მიღება. ანუ ყველა პროექტი, რომელიც ხორციელდება ახალგაზრდულ სფეროში, არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ახალგაზრდაზე დამოკიდებული, რომელ პროექტს აიჩენს და რომელ პროექტში ჩაერთვა. სანამ მერისთან გადავაკითხეთ, აქვე გითხოთ, მაინტერესებს, შეძლებს თუ არა რესურსის გაზრდა სამკალო პასუხისგებლობის გაზრდას? თან კონკრეტებად რა რესურსებს ვაგებთ? აი მაგალითად აი თქვენ ხმთანდავით სარაქვია სპორტსა და ახალგაზრდობის საქმეთა განყოფილების გააუფროსი და მაინტერესებს თქვენი მხრიდან აი უფრო მეტი რესურსის გაღება ახალგაზრდობისთვის, უფრო მეტი პასუხისმგებლობის მომცემ თუ ამათ მხრიდან? Ну, რა თქმა უნდა, უფრო მეტ რესურსში ალბათ იმ შემთხვევაში ჩემი აზრით გულისხმობა, რაც ამდენად დავიგეთ ყველა შეკითხვა, ის რომ ბევრი პროექტი იყოს ამისათვის. ხო, რა თქმა უნდა, ეგ ბიუჯეტი ეყოფლის. გაზრდილი ბიუჯეტი არის საჭირო. თუ მაგალითად 2013 წელს ჩემს კონკრეტულ დეპარტამენტს ამ სადაც მიმუშავებ ახალგაზრდული მიმართულებით, ბიუჯეტი ქონდა თაღაც 300,000, 2016 წელსათვის ბიუჯეტი არის უკვე 900,000. რაც იმას ნიშნავს, რომ გაზრდილი უფრო მეტ მიზნობრივ თუ არა თავისუფალი ინჟინერების განახორციელების დეპარტამენტი ხალხს დაუჭერს სხვადასხვა სამთავრობო ორგანიზაციას, რომელიც აი ბიუჯეტში მოქმედებს და მუშაობს ახალგაზრდული მიმართულებით. გაზრდილი ფინანსები, ანუ გაზრდილი ბიუჯეტი ნიშნავს იმას, რომ გაცილებით მეტი საშუალება გვექნება იმისა, მეტი პროექტი დავაფინანსოთ და ჩვენ თვითონაც მეტი მიზნობრივი პროგრამა განახორციელოთ. მადლობა. მე მაინტერესებს, რამდენად ეფექტური და შედეგიანი ამ დღის აღნიშვნა. იქიდან გამომდინარე, თუ განვიხილავთ ჩვენ საზოგადოებას, ჩვენ ახალგაზრდობას, ვფიქრობ, რომ ძალიან ეფექტური იქნება, რადგან ისინი დავაინტერესოთ და თუნდაც мотиваციის დონე აუმაღოთ მათ, რადგან დაიწყონ უკვე მოქმედება რაღაც დონეზე. თუნდაც ეს იყოს მოხალისეობის დონეზე, თუნდაც ინიციატივის დონეზე. ისინი რომ დაინახავენ, რომ ვიღაცა სჭირდება, ხო, ახალგაზრდული ძალა, როცა დაინახავენ უფროსი თაობის თანადგომას, თუნდაც მათი თანატოლების თანადგომას და დაინტერესებას, თვითონაც ჩაერთვებიან. ელემენტარულად, როცა ისინი ხორცელებენ რაღაც საქმეებს მოხალისეობის დონეზე, შემდეგ გადადიან უფრო მაღალ დონეზე, უკვე იწყება მეტი დაინტერესება, უფრო მეტი მოთხოვნა საკუთარ თავისადმი და ადიან უფრო მაღალ დონეზე, უფრო მეტად იზრდება მათი ჩართულობა და აქტივიზმი სამოქალაქო ცხოვრებაში და ვფიქრობ, რომ ყველაფერი ზოგადად იწყება დაბალი დონიდან, ხო, თუნდაც ეს იყოს ინიციატივა. თუ ჩვენს, ანუ სამოქალაქო პასუხისგებლობა არ ნიშნავს მხოლოდ იმას, რომ მივიდეთ არჩევნებზე და აფიქსიროთ საკუთარი აზრი. სამოქალაქო პასუხისგებლობა, ეს არის გამოხატო შენი აზრი თავისუფლად, ეს იყოს არის იზრუნო შენს გარემოზე, სადაც ხოვრობ, შეცვალო ის, რაც არ მოგწონს და დაიწყო ეს ცვლილება შენგან. ეს არის სოციალური პასუხისგებლობა, რომ თანადგომა და მხარდაჭერა გაუწიო თუნდაც სხვა ადამიანებს. ახალგაზრდებს ზოგადად ჩვენს ქალაქში ვფიქრობ, რომ უბრალოდ ისინი ჩაკეტილი არიან რაღაც სივრცეებში, გონიათ, რომ ან არ შეუძლიათ, ან ვერ შეძლიათ. ეს ასე არ არის, თუნდაც ჩემი ორგანიზაციის მაგალითზე ავიღებ, სულ რაღაც 4 თვის დაფუძნებული ვართ. და ჩვენს გვეგონა ბევრი რამ მიუღწეველი, მაგრამ დავიწყოთ ჩვენს რაღაც მოხალისეობრივ დონეზე. მოხალისეობრივ დონეზე დავიწყოთ, მაგრამ გვაქვს შედეგი. რამდენიმე პროექტი განხორციელეთ, რამდენიმე, ანუ თანატოლ გამანათლებლურ პროგრამებსაც მივსდევთ, ჩვენ ვახორციელებთ ახალგაზრდების, ანუ არაფორმალურ განათლების დონის ამაღლებას, ჩვენი ორგანიზაციის ერთ-ერთი მიზანია. და ვთვლი, რომ თუ ამ დღეზე გავამახვილებთ ყურადღებას და ახალგაზრდებს დავანახებთ, რომ ისინი ნამდვილად საჭირო ძალ არიან, სჭირდება ქალაქს ისინი და მათი იდეები, კრეატივი, ნუ ახალგაზრდული იდეები მაინც სხვანაირია, განსხვავებულია და უფრო ახლის მომცემე და ახალი ტალღა, ვთვლი, რომ ეფექტური იქნება ამ დღეს აღნიშნვაც, ამ დღეს ყურადღების გამახვილება და ვფიქრობ, რომ მომავალში და უფრო უკვე შემდგომაც უფრო მეტი ჩართულობა იქნება ახალგაზრდობის. აი რა როლი აკისრია საზოგადოებას აქტიურ ახალგაზრდებთან მიმართებაში? როგორ ფიქრობ? საზოგადოება არ უნდა უარყოს ახალგაზრდების ნებისმიერი იდეა. შეიძლება ის არ შეესაბამებოდეს ანუ მათ პრინციპებს, მათ იდეალებს თუ ასე შემდეგ, მაგრამ ყველა ადამიანში არის რაღაც განსაკუთრებული, ყველა ადამიანი არის ინდივიდუალური და შეიძლება რაღაც ჭეშმარიტი მარცვალი ყოველს იდეაში დავიჭიროთ. ახალგაზრდების კრეატივი და შეხედულებები სრულიად განსხვავებული ამ ეტაპზე განსაკუთრებით და მით უმეტეს უკვე დემოკრატიისკენ განვითარებადი ქვეყანა ვარ და დემოკრატია ვცდილობთ რომ გავხდეთ დემოკრატიული. ვფიქრობ, რომ უნდა მივცეთ ახალგაზრდებს და მათი შეხედულებები განავრცონ, მივიღოთ ისინი, ანუ რეკომენდაციები მივცეთ, უბრალოდ მათ არ უნდა ვაქციოთ ზურგი, არ უნდა უარყოთ მათი იდეები, ასე ვთქვათ.
მადლობა, მე ინტერესებს აი თქვენი გამოცდილები. თუ შეგიძლიათ თუ გაიხსენოთ ისეთი შემთხვევა, როცა ახალგაზრდების ინიციატივა ჩვენს ქალაქში ინოვაცია ყოფილა მაგალითად. ინოვატორული რაღაც თუ შემოსულ. ხო, რაღაც დიდ ინოვატორული იდეასთან ჩვენ პარტიის გამომდეს შეხება სამყარო გითხოთ რა მქონია, თუმცა ძალიან ბევრი იდეა, რომელიც ახალგაზრდა ახალგაზრდული ინიციატივის სახელი განხორციელებულა. ნამდვილად ყოფილა და სხვა სხვა შორის სხვადასხვა მიმართულებით. ერთ-ერთი ასეთი იყო ის, რომ არასდროს ბათუმში ცალკე ახალგაზრდული ბრენდების ფესტივალი ჩატარებულა, შარშან სხვა შორის ჩატარდა და ის დაფინანსებაც სწორედ სპორტსა და ახალგაზრდების დეპარტამენტმა უზრუნველყო. გარდა ამისა, რაღაც ისეთი ტიპის პროექტები, რომლებიც რეგიონში არ გამო, ზოგადად მაინც ძირითად პროექტები ხოლმე გავს ერთმანეთს, თუმცა არის მაინც ბანკების განსხვავებებიც. Ну, როგორც კითხვაზე პასუხი დროს დავიწყოთ, რაღაც დიდი ესე ინოვაციური ასე თქვა წარმოთქმები და ახალი ინიციატივები რეგიონში არ განხორციელდა, თუმცა ფიქრობ, რომ სამომავლოდ ალბათ ის ინიციატივებიც ახალგაზრდებს გააჩნიათ დახვეწენ და რაღაც დიდ იდეას შემოთავაზებენ. ის ხადასაჭერდაც ყოველთვის სადვარ, იმიტომ რომ ჩვენი მიზანიც ეს არის, სწორედ რომ გარდა იმისა, რასაც ვაკეთებთ, დაახლოებით და მხარ დაუჭიროთ, რა თქმა უნდა, ფინანსის მხარ დაჭიროს სხვა შემთხვევაში, იმიტომ რომ იდეაც და შინაარსის და საყოველო შედეგს, რასაც გამოიღებს ეს კონკრეტული იდეა, პროექტის სახით იქნება წარმოდგენილი, არის კლიენტი იმ ახალგაზრდებისა, ვინც ასე თქვა, შეგვიძლია ამ იდეას და თქვა შემოულში პრაქტიკაში განახორციელოს. რაღაც დიდს ვერ ვიტყვიცით, ხანდაც ჩემს ყოველ შემთხვევაში ჩემი მუშაობის პერიოდში ერთ-ერთი დიდი გრანდიოზული პროექტი ახალგაზრდა ბენდებს ეკითხარით და მეტნაკლებად უფრო ისეთი თემატიკით მუშაობენ, რაც უფრო პრობლემატურია ახალგაზრდა სფეროში ზოგადად. და ვფიქრობ, რომ ჩვენის მხრიდანაც აუცილებლად შესაძლებელია ახალი ინოვაციური იდეები, თუმცა იმისათვის საჭიროა, რა თქმა უნდა, ყოველწლიურად ფინანსურის დარაცინას მიჩნევს, რომ ეს არსებული პროექტები შევინარჩუნოთ, რათა ასე თქვა, წარმოწყვიტოთ ხეთ რაღაც ინოვაციური ძიებაში არ დაგაგახოთ რაღაც გარკვეულების პროექტები, რომელიც აქამდე ხორციელდებოდა. თუმცა მე ვიმედოვნებ, რომ ნენელა დაიწყება პროექტებიც, სხვათა შორის ჩვენ გვაქვს ეჯერ თავისუფალი პროექტების ასე თქვა ერთ-ერთი გრაფა დეპარტამენტს, რომელიც გულისხმობს არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ შემოტანილი იდეების, თავისუფალი იდეების დაფინანსებას. რაც გულისხმობს იმას, რომ თქვა ორგანიზაციები, რომლებიც მოღვაწეობენ ახალგაზრდა სფეროში, მათ ჭირდებათ ფინანსები იმისათვის, რომ განახორციელონ სხვადასხვა პროექტი. სწორედ ახლა დაიბადოს ის ინოვაციას და მე იმედინობ, რომ იმედოვნებ, რომ მაგ დაიბადება ეს რაღაც გრანდიოზული დიდი რაღაც ინოვაციური პროექტი, რომელიც რეგიონში ჯერ არ განხორციელებულა და ფიქრობ, რომ ჩვენი მხრიდანაც ერთხელ კიდევ გავაუბრეთ, რომ შეთავაზოთ უნდა უცხოებს ახალგაზრდებს. თუმცა ეს მუშაობაში მოდის, მუშაობის პროცესში მოდის, მანამდე მოდი მიყვეთ დინებას, რა თქმა უნდა, და ის საჭიროა თემებზე ვიზუმოთ, იმ პრობლემების მოგვარებაზე ვიზუმოთ, რაც ზოგადად ჩვენ ახალგაზრდა სფეროში გაგვაჩნია ერთი სიტყვით. Ну, რაც შეიძლება ზოგადად ახალგაზრდობის საერთაშორისო დღეს აქ ერთი კიდევ ხაზი გავუსვა და აღნიშნეს ისიც, რომ როგორც თქვი, არის საჭირო რაღაც მომენტებზე რომ დღესაც დაგავს, რაღაც იქ კულტურული ღონისძიებები დაიგეგმოს, მაი 12 აგვისტოსთვის სპორტული ღონისძიებები, ანუ სტანდარტულად როგორც სტარდება და ასე შემდეგ, მთელი აგვისტოს განმავლობაში შეუძლია თქვა ნებისმიერ სამთავრობო თორა სამთავრობო ორგანიზაციას, რომელიც ახალგაზრდულ მიმართულებით მუშაობს, გაუკეთოს თქვა სხვადასხვა ტიპის საჩუქარი, ხო, ასე უწოდოთ, საჩუქარი, ახალი სოციალისტური ახალგაზრდები 50 სტუდენტი დეპარტამენტის მიერ გამგზავრებული იქნა აწყურში, ბანაკში, ახალგაზრდულ სტუდენტურ ბანაკში, სადაც 10 წლის განმავლობაში დასვენებასთან ერთად თარგმნილი განათლების ტრენინგებსაც გაივლიან, გარდა ამისა სპორტულ შემეცნებით ღონისძიებებშიც იქნებიან ჩართული, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ჩვენის მხრიდან დეპარტამენტო გარკვეულწილად ახალგაზრდობის საერთაშორისო დღე აი 10 აგვისტოს 2-ში დავიწყეთ, თუმცა დავიწყეთ და ასე ვთქვათ 50 ახალგაზრდას ძალიან დიდი ასე ბედნიერება ციფრით მეჯერ, იმიტომ რომ 10 წელს გამოვაშენ აგვისტოში კარგი ადგილის გატარება ალბათ ძალიან დიდს ნიშნავს. გარდა ამისა, როგორც ვიცით, 5 მუნიციპალიტეტი, რომელიც აჭარის ავტონომიის რესპუბლიკაში არსებობს, 5-ვეს გააჩნია ახალგაზრდობის ცენტრები, რომელიც მსგავსად ასე ვთქვათ, ქალაქში მიმდინარე პროექტებისაც ახორციელებენ მუნიციპალიტეტში მცხოვრები ახალგაზრდებისათვის სხვადასხვა ტიპის პროექტებს. დაგეგმილი აქვს ახალგაზრდობის საერთაშორისო დღესთან სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები, მათ შორის დღეს არის დაგეგმილი, ასე ვთქვათ, ქედის მუნიციპალიტეტში კონფერენცია, რომელიც სამოქალაქო აქტივიზმზე იქნება სწორად მიზნული, იმიტომ რომ წევანდელი ახალგაზრდობის საერთაშორისო დღეს სწორედ თავად თემა არის
ახალგაზრდებია სამოქალაქო აქტიურობა და ზოგადად ახალგაზრდები ჩართობა სამოქალაქო აქტივობებში. ვეფიქრობ, რომ კიდე ასე ვთქვათ, მერის ორგანიზაცია ჩართული ამ ღონისძიებაში. მაინტერესებს რას გეკმოს დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. თქვენი ორგანიზაცია. დღესთან დაკავშირებით, ხო, მერის ორგანიზაცია რა უში იქნება, თვითონ მე გიპასუხებთ. ვეფიქრობ, რომ ზოგადად კიდევ ერთხელ მინდა ისე, რომ არ არის საჭირო მაინდამაინც რაღაცა იმ დღის აღნიშნო. თავარია ეს რაღაც კვირეულის სახით იყოს და თქვათ 13 აგვისტოს იყოს 14 აგვისტოს თავარია და თქვათ ეს ფართო მასშტაბიანიც იქნება და უფრო საინტერესო რა თქმა უნდა. მრავალი ღონისძიება იქნება. Ну ეს არ იქნება რაღაც ერთჯერადი, თქვათ სიტყვაზე ვიძახი რომ თქვათ რაღაც მუსიკალური კონცერტი, რაღაც ესეთი პატარა ღონისძიება, რომელიც ერთ საათში დამთავრდება და ერთ საათში აღინიშნება ეს ახალგაზრდობის საერთაშორისო ხეთ. კარგია, როცა სხვადასხვა ტიპის პროექტი შეესწავლათ, მათ შორის როგორც არის ბანაკი, როგორც არის პატარა კონფერენცია, რაღაც გასვლითი სამუშაო, ასე თქვა შეხვედრები სხვადასხვა ადგილას, რაღაც ტრენინგები, სემინარები, რომელიც ახალგაზრდობის თემატიკაზე იქნება მიძღვნილი. ამიტომ რაღაც ეს შაბლონური თემა რო ამოვარდეთ, უფრო არაფორმალურ გარემოში რო ვიყოთ და უფრო მეტი ღონისძიება რო შევთავაზოთ სხვადასხვა დღეს. არ არის ავადებული კიდე ერთხელ ხტომე დაგვისტოს მაინდამაინც რაღაც ბევრი ღონისძიება ერთად ჩავწო და აღვნიშნოთ, იმიტომ რომ გადანაწილებული იქნება ესე ვთქვათ კრიტიკურის მანძილზე, პირობითაც ვიზახი კრიტიკურის მანძილზე და ერთი კვირის განმავლობაში იქნება ახალგაზრდობის საერთაშორისო დღე. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ერთი კონკრეტული თარიღი 12 აგვისტო, თუმცა სიმბოლური რომ 12 აგვისტოს აღნიშნება. თქვენი ეგიდი ალბათ გასართობით საგანმანათლებლოს და ფაქტობრივად ყველაფერს მოიცავს. ხო, კვირაულ. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეხლა მარტო საგამართლებლო პროექტებით თავი ვარ მოძახ. რა თქმა უნდა, შეხოში ხომნე შიგადში გასათობიტების ღონისძიებაც არის საჭირო იმისთვის, რომ რაღაც მეტნაკლებად გადაღებები შეგვიგო პოზიტიური თხეებიც გქონდეთ. მე მაინტერესებს თქვენი ორგანიზაცია რა აქტივობებს გეკავს? როგორც უხამ აღნიშნე წეღან, ჩვენი ორგანიზაცია დღეს ქედის მუნიციპალიტეტში არის წარდგენილი კონფერენციაზე როგორც მომხსენებელი და სამოქალაქო აქტივიზმის, ანუ გამომხელო წარდგენა სამოქალაქო აქტივიზმზე გავოზიარებთ ჩვენსთან მონაწილეებს, ტრენინგის მონაწილეებს, ჩვენს გამოცდილებას, ჩვენს იდეებს მოუწოდებთ რომ უფრო მეტად ჩაერთონ და რაც შეეხება თქვენს კითხვას რა ინოვაციურ პროექტებთან დაკავშირებით, ინოვაციური ციური რამდენად ეთქმის არა, მაგრამ წელს დაიწყო პროგრამა, რომელსაც ახორციელებს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო. რომელსაც პროგრამას ქვია საქართველოს მოხალისე. ეს პროგრამა ემსახურება მოხალისეობრივი კულტურის დანერგვას საქართველოში და ანუ ამ მოხალისეობრივ პროგრამაში ჩართულია ყველა მუნიციპალიტეტი, საქართველოს ყველა რეგიონი, რომლიდანაც წარმომადგენლები არის 2-2 3-3 მოხალისე და ეს მოხალისეები ერთ-ერთი გახლავართ მე, ვცდილობთ რომ ანუ ყოველ თვეში რაღაც აქტივობა ანუ ჩავატაროთ, მოუწოდოთ ახალგაზრდებს, ერთ-ერთი იყო 5 ივნის გარემოს დაცვის საერთაშორისო დღესთან ძნელი ღონისძიება. ანუ ხვალ დღეს უფრო სწორედ ახალგაზრდობის საერთაშორისო დღეს დაკავშირებით კიდე გამომახვილეთ ყურადღებას ქედის მუნიციპალიტეტში და რაც შეეხება მოხალისეობრივ კულტურას, ეს არის ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, მამოძრავებელი, რაც ახალგაზრდებს მიცემს ბიძგს და მიცემს საწყის ეტაპს, რომ რაღაციდან დაიწყონ. ის რომ უანგარო თვაკეთო ციკეთე და საზოგადოებისთვის სასიკეთო საქმე, ფიქრობ რომ ყველაზე ეფექტური, ყველაზე შედეგიანი საქმიანობა და აქედან შეგვიძლია დავიწყოთ, რომ მეტი მოხალისე ყავდეს საქართველოში, უფრო მეტად ჩავერთოთ და ვფიქრობ, რომ ინოვაციურ პროექტებს რაც შეეხება უკვე ვართ იმ დონემდე მისული, რომ თანდათან განვითარებისკენ წავიდეთ და უფრო ახალი იდეები წამოვიდეს, მაგრამ ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე ჯერ ანუ უნდა შევოსოთ და სრულყოფილად უნდა ანუ გადმოვცეთ და შევოსოთ ჩვენი ქალაქი რაც გვჭირდება იმ რესურსებით და იმ ძალისხმევით. შემდეგ როგორია უცხო ქვეყნების გამოცდილება? როგორ ვთქვათ, მიიყენებთ თუ არა სხვადასხვა პროექტთან მუშაობის დროს მაგალითად? უცხოურ ქვეყნებს გამოცდილება? ის შარშან ხავი ერა არის ესეთი დიდი ორგანიზაცია, საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც ევროპის დაახლოებით 50 სახელმწიფოს ერთიანებს, უბრალოდ ახალგაზრდული ორგანიზაცია, რომელიც წინდან წლამდე იცვლიან ასე ვთქვათ კონფერენციის ადგილს, ყავთ ხელმძღვანელი, ხელმძღვანელსაც წინდანდე იცვლება, ნუ ის ქვეყანა, რომელიც მას მოძღვის კონფერენციას, ეს წარმოადგენს ირჩევენ ვთქვათ კომიტეტის პრეზიდიუმის ხელმძღვანელად. იყო საერთაშორისო კონფერენცია, სადაც 4 ძირითადი სამუშაო თემა იყო, ეს იყო ახალგაზრდები და ჯანდაც სხვა, იყო ახალგაზრდები და სამოქალაქო განათლება, ახალგაზრდები და არაფორმალური განათლება და ზოგადად ახალგაზრდული პროექტები, რომელიც ვთქვათ ევროპაში ხორციელდება. იქ უფრო სხვა სისტემა, მაინდამაინც სახელმწიფო ჩართულობას არ მოითხოვენ იმ დოზით, რასაც საქართველოში
თქვა სახელმწიფო სულხიდან უფრო მეტი ხონისები ქნეს და გეგმული. იქ ახალგაზრდები უფრო გაცილები თქვა რაღაც თავისუფალ სივრცეებში იგებებიან სამწუხაროდ ბათუმს არა ახალგაზრდობის ცენტრს, რა შეიძლება ახალგაზრდობა შეიქმნა და სხვა სხვა თავისუფალ პროექტებზე და ზოგადად დისკუსიები მოწყონ და ასე შემდეგ. ნუ ცდილობენ ძალიან ბევრი ორგანიზაციებიც აჭარაში, რომელიც მსგავსი ორგანიზებულ პროექტებს ახორციელებს დისკუსიებს აწყობს. ეიქენეს მაქსიმალურად იმ თავისუფალ სივრცეებს, რაც უკვე გაგვაჩნია და ის რესურსებს გაგვაჩნია. თუმცა იქ უფრო სხვა რეჟიმით მუშაობენ, აი უფრო დამოკიდებულნი არიან არნია სახელმწიფოს დამოკიდებულ და სახელმწიფო ფინანსებზე, უფრო რაღაც გრანტების და სხვადასხვა ორგანიზაციების ასე ვთქვათ წყალობით ახორციელებს სხვადასხვა საერთაშორისო ტიპის ღონისძიებებს. Ну, им конференциязе, რომელიც მე მიმყოფობდი, საერთაშორის ძალიან მომწონებული მუშაობის გრაფიკი, რომელიც ისინი იღებდნენ ზოგადად კონფერენციის მინიმუმის პერიოდში. შესაბამისად, ერთ-ერთ პროექტი, რომელიც ახორციელებს დეპარტამენტს, ეს არის ფორუმი. მოცხოვრებელთა სამთის პერიოდში მეტყველა რომელშიც უმაღლეს სასწავლო სტუდენტები მონაწილეობენ, იქ ყოველ თქვათ რაღაც კომიტეტური მუშაობა, რომელიც მე ძალიან მომწონა, თქვათ ინტერესების მიხედვით დადანაწილებული ახალგაზრდები არჩეული თემატიკით, მისი რა თემატიკა უნდა და იმ თემატიკაზე ამდენ кейს თქვათ და რა პრობლემა არსებობს იმ კონკრეტულ სფეროში, როგორ შეიძლება რომ მოაგვარო ის ასე თქვათ პრობლემა, რა ნაბიჯები ამისათვის გადასაგმირდება და დაახლოებით თქვათ რამდენი ხნის განმავლობაში შეიძლება ამ პრობლემის მეტად მოგვარება. ზოგადად ახალგაზრდობის სფეროს ჩვენ უდგებთ ისე რომ თქვათ რაღაც ერთი ტიპის პროექტი ან რაღაც ტიპის მიმართულება, რომელიც ძალიან დიდ ნაწილს მოსწონს შეიძლება და ის იმაში რესურსი უნდა იქნას ფინანსური ჩადებული. ვუდგებთ ისე, რომ იმაში აუცილებლად მეტი წილი რესურსი უნდა იყოს ჩადებული. ეგრე არ არის, იმიტომ რომ ახალგაზრდობის სფერო არის ისეთი სფერო, რომელშიც არის ძალიან ბევრი მიმართულებები, ერთ შეზღუდავ ერთ-ერთ მიმართულებას, ყველა მიმართულება აუცილებლად საჭიროა, მაგრამ მეტნაკლებად ესე რომ ვთქვათ, რომელიც უფრო პრიორიტეტულია, ალბათ გაგიჩნდებათ კითხვა, როგორ აღვიჩენთ პრიორიტეტულს, ცხადია, როცა დემოკრატიული ტიპის სახელმწიფო გაქვს, აღიჩენთ იმით, ვისაც მეტი, ასე ვთქვათ, სურველი ხავს, მეტ ახალგაზრდას უნდა გაქვს ეს ტიპის პროექტები. Ну, ზოგადად ევროპული ტიპის სახელმწიფოებში ახალგაზრდული პროექტები იგეგმება, რა თქმა უნდა, იქაც პრიორიტეტების მიხედვით. თუმცა იქ მაგალითი გვაქვს იმასთანაც, რომ თქვათ, არის ისეთი არაპრიორიტეტული მიმართულებები, თუმცა მაგისთვისაც იხარჯება გარკვეული თანხა, კიდევ ერთხელ უძახი, რომ ტონური ორგანიზაციების დახმარებით ისინი ახერხებენ პატარა მნიშვნელოვნად უნდა პროექტის განხორციელებას ახალგაზრდული მიმართულებით. ჩვენთან ახლა მაგალითად დეპარტამენტმა შარშა დაიწყო შეზღუდული შეძლებების კონკრეტული მიმართულებით მუშაობა. აქამდე არასდროს არ ყოფნია მსგავსი ტიპის პროექტი განხორციელებული. ახალ კლუბების მიმართულებით, რომელიც არც აქამდე ქონია, დაახლოებით 5-6 ახალი პროგრამა, რომელიც აქამდე არ განხორციელებულა. მე ვიტყვი, რომ მეტნაკლებად რაღაც ძალიან დიდი ინოვაციურია, თუმცა სამაულად დაგეგმილებს უკვე ლიდერთა სკოლა, რომელშიც სკოლის მოსწავლეები მიიღებენ მონაწილეობას ციტრის განმავლობაში, თქვათ, ჩავდადებათ მათ ტრენინგები, მიათხოვნთ ლიდერობაზე კვალიფიციური ტრენინგების დახმარებით და ესეც პირველად ხორციელდება. ერთადერთ კიდე გამწარად შეკითხვაზე გამახსენდა, თქვენს პრაქტიკაში თუ ყოფილია ესეთ პროექტი, რომელიც ინოვაციური იყო და ერთ გამახსენდა ეს პროექტი, კიდე ხვევდი პერფორმანსები არ ვიცი ის ამდენად მოწოს, თუმცა მე ძალიან მომწონს ეს პროექტი. ალცენტრალ ორგანიზაცია მოჭხალი ახორციელებ და რამოდენიმე ჯერჯიურის წევრიც კი ვიყავი, ძალიან მომწონს, იმიტომ რომ იმიტომ კი არა, რომ შემოსამსახურმა დააფინანსა ამავდროულად, იმიტომ რომ მართლა მომწონს თანამედროვე ხელოვნების, ვთქვათ, სტორიტელერი ეგრეთ წოდებული მხობელთა დასი ჩამოყალიბდა ბოლოში სკოლა შეიქმნა. სხვათაშორის ეხა აღმოსავლეთის ტურნეშიც იყვნენ გავგზავნებული ახალგაზრდები და გაუზიარეს თავიანთ ანატოლებს პერფორმანსის სახით, ვთქვათ, როგორ შეიძლება გარკვეულ თემაზე იმუშაო და ის აუდიტორიას პაცოზებადებას წარმოდგენო გაუკეთო პრეზენტაცია. Ну, ერთი სიტყვით, ევროპული გამოცდილების გაზიარება ძალიან კარგია, იქაური მეთოდების გამოყენება ძალიან კარგია, თუმცა ამისათვის საჭიროა, რომ თქვათ, ჩვენ სამ შემთხვევაში და სამთავრობო ორგანიზაციებმაც ხშირად ხოლმე იმოგზაუროს ევროპაში და ნახოს საკუთარი თვალით. Ну, ერთი არა, თქვათ, იცნობ იქაური სიტუაციას თუნდა გადმოცემი, თუმცა თუ გინდა რომ ეზიარო იქაური სიტუაციას იმ მეთოდები ნახო შენი თვალით, უნდა ჩახვიდე იქ ნახო ეს ყველაფერი. და შემდგომ ქართული რეალობაში ეს ყველაფერი დაგეგმო. რამდენად რთულია ან მარტივი ამას მე ვერ კითხულობ, თუმცა ალბათ ყველაფერი შესაძლებელია, თუ მოიგებ და ყველა რესურს გამოიყენებს. ჩვენი გადაცემის დრო იწურება, მაგრამ მინდა რომ ლაკონურად აი გითხრათ, რას უსურვებთ დღევანდელ ახალგაზრდებს, თქვენი სურვილები მინდა რომ გაპიკოთ.
ჩემს თანამეგობრებს მომდი ესე ვიტყვი და ასაკით უმცროს და უფროს ახალგაზრდებს ვუსურვებ, რომ მთელი შემართებით, მთელი ძალისხმევით მოეკიდონ სამოქალაქო პასუხისმგებლობას და ვუსურვებ, რომ არასდროს არ დაკარგონ ის სულისკვეთება, რაც ახალგაზრდობას გააჩნია, იმიტომ რომ ჩვენ ახალგაზრდებს შეგვიძლია და შეგვწევს უნარი და ძალისხმევა იმის, რომ შევცვალოთ ჩვენს ირგვლივ არსებული არასასურველი გარემო და შევცვალოთ არსებული რეალობა და ის, რაც არ მოგწონს. ჩვენ ვართ და ყოველთვის ვიყავით და ახალგაზრდები ყოველთვის არიან მომავალი თაობა, რომელიც ასე ვთქვათ, ძალას აძლევს ხვებს და იმედს აძლევს და ვუსურვებ, რომ ანუ არ დაანახონ ხვებს, რომ ჩვენ ვართ უიმედოები. პირიქით, ანუ უფრო მეტი ცვლილებისკენ ვებრძოლოთ, უფრო მეტი შემართებით და კიდევ ერთხელ მივლოცვა მათ ამ დღეს. კიდევ ერთხელ მივლოცვა მე შევიტებინდეს ახალგაზრდებს, ახალგაზრდობის საერთაშორისო დღეს ვუსურვებ მეტ ენერგიას, მეტ პოზიტივს და უფრო მეტ აქტიურობას, ვიდრე აქამდე იყო. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები ხართ. გადაცემა კი მომზადებულია თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის პროექტის ფარგლებში, ახალგაზრდებში დემოკრატიული იდეების პოპულარიზაცია. პროექტი ხორციელდება დემოკრატიის მხარდამჭერი ნაციონალური ფონდის დაფინანსებით. კარგად ზრუნავთ.